Salomon ძენი ასეთ სიტყვებს ამბობს: ერთ-ერთი დიდი ბრძენი მეფე ყავდა ისრაელს. Და ჯერ მოდი ვთქვათ, რატო იყო ეს მეფე ბრძენი? ეს იყო დავით მეფსალმონის შვილი, დიდი მეფე იყო ეს დავითი ისრაელის მეფე და მისი შვილი სოლომონი რომ გამეფდა, ღმერთმა უთხრა რომ თხოვეო რაც გინდა. თქვენი აზრით მეფე რა სითხოვდა? რა თქვა მეფე? აი რა შეიძლება მეფეს ეთხოვა? მოდი ჯერ ჩვენი აზრები ვთქვით. აბა რა სითხოვდა მეფე? რა სითხოვდა ღმერთს? მეფე იცი ვინ არის? აი მთელ ქვეყანას რომ მართავს. აბა რა? ყველა რო კეთილი იყოს და ჯამთელი. ყველა რო კეთილი იყოს და ჯამთელი. აბა შენ რა სითხოვდა? ხალხი რო არ დახოცილიყო. აბა შენ რა? ყველაფერი მისი იყო. ყველაფერი მისი რო ყოფილიყო, ციცი? სიბძნე რო ეთხოვა, რომ მე სიბძნე გამოეტანა მართლობის. სიბძნე რო ეთხოვა. აბა გიო, შენ რა სითხოვდა? მას ყურ სითხოვდა მას, რო ეს ეტანა. ხო არ შეგცივდათ რო დახურეთ? აი აი მეფე რო იყო, მეფე დაჩენილი იყო. მეფე დაჩენილი იყო. შენ რას ამბობდი? საკვები რომ მოეცა. საკვები რომ მოეცა. აბა კიდე ვის აქვს აზრი, გამოთქმა ვის უნდა? აბა თქვენ ხოთ. მოდი ახლა ნახოთ სინამდვილეში რა ითხოვა მეფემ. მეფემ რა ითხოვა, იცით? რაც აი რაც ციცინ თქვა. მან ითხოვა რომ ღმერთო მომეციო გონიერებაო სიბძნეო რომ ჩემზე მონდობილი ერი წემსო. კი ბატონო, ისაც სურვილი აქვს შეუძლია ჩემოვიდეს. მე საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. მოგძანით. კარგი, მოდი დავლაგდეთ და მე რა გავაგცავთ. ესაკეთ, ანუ ვინც არის ხომ თავიდანვე შემოიყვანეთ და კონკრეტ გასავლო პირველადია დღეს მისული. აა, ბატონო, არა, არა, არაფერი, პრობლემა არ არის. მოკლედ, მეფე სოლომონმა რა ითხოვა? მომეციო სიბძნეო, გული გონიერიო. გული გონიერი მომეციო, რომ ჩემზე მონდობილი ერი სწორად მართოს, სწორად მწყემსო და ღმერთმა იცი რა უთხრა. მას ძალიან მოეწონა მისი ეს სათხოვარი და უთხრა რომ რადგანო შენო არ მთხოვეო არც სიმდიდრეო არც პატივი არც დიდება არც ყვეთა სიმრავლე და ამგვარი რაღაცები ან რაღაც მატერიალური რადგან არ მთხოვეო არც შენზე ბრძენი და არც შენზე მდიდარი მეფე არავინ არ იქნება. ახე რა უთხრა? კაცი რომელიც სულიერს ეძებდა სიბძნეს ეძებდა დიახ ღმერთმა მეფეს უთხრა. მას ღმერთმა სიმდიდრეც მისცა და სიბძნეც მისცა. მაგრამ ადამიანები, რომლებიც მარტო სიმდიდრეს და პატივს ეძებენ, ისიც ჩამოერთმევოთ ხოლმე და ვერც სიბძნეს ვერ ღებულობენ და აი ამ ბრძენმა კაცმა იცი რა თქვა, ერთ-ერთი ლოცვა არსებობს ასეთი. ღმერთო, ნურც სიმდიდრეს მომცემო და ნურც სიღარიბეს, არამედ ყოველდღიური პურით მას აზრდოვეო. არც სიმდიდრე მინდა, არც სიღარიბე მინდა. არამედ ყოველ დღე რაც დამჭირდება მარტო ის მომეციო და რატო ეხა რატო უთხრა ეს იცით რომ გამდიდრებულმა არა ვთქვაო რომ ვინ არის ჩემი ღმერთიო. ხო შეიძლება კაცი გამდიდრდეს და თქვას რომ მე ვარ და ჩემი ნაბადიო, აბა ღმერთი ვინ არის? ჩემს ხელებშია ყველაფერიო და ბევრი რამე შემიძლიაო და შეიძლება გადიდგულდეს კაცი. და გაღარიბებულმა კიდე არ ვიქურდოო და ჩემი ღვთის სახეს არ შევწოდო. გესმით? ანუ სიმდიდრეც საცდურია ადამიანისთვის და სიღარიბე. ორივეს გაძლება ჭირდება. ორივეს სწორად ჭირდება გამოყენება. აი მაგალითად, მოდი ახლა მე გაჩვენებთ ერთ რაღაცას, ერთ სურათს გაჩვენებთ. აი აქ თქვენ ახლა რას ხედავთ თქვენი აზრით? მას ის სიღარიბეა, ის სიღარიბეა, ის ის ხო და ახლა ნახე რა მოხდება, ეს პატარა ამბოს მოგიყვებით. აბა შენ რა თქმა უნდა? ეს არის მეფე? მოდი ახლა გავარკვიოთ რა. მოდი გავარკვიოთ რა არის ბავშვები. ეს არის მდიდარი კაცი, რომელზეც სახარება ამბობს, რომ სახარება რა არის, ცოტა მოგვიანებით გეტყვით. მოდი ახლა ყველაფერი ერთბაშად შეიძლება აგვერიოთ. სახარებაში წერია, რომ ეს არის მდიდარი კაცი, რომელიც ყოველდღიურად ძალიან გემრიელად იკვებება, ნახე აი სუფრასუზის.
და ძალიან კარგად აცია ძოწეულისა და ბისონის შესამოსელი, ეს ძალიან ძირფასი შესამოსელია, სამეფო შესამოსელი კეთდებოდა ხოლმე ამით. ამას თავისი მსახურები ყავს, გემრიელად იკვებება. ამავე დროს მის ჭიშკართან, გარეთ, კარებთან გდია აი ესეთი კაც, დაწყლულებული, მშიერ მწურვალი, რომელსაც სახელად ეწოდება ლაზარე. ეს დიდარი, ეს ღარიბი. ამ ღარიბის სახელი ცნობილია, რომ ლაზარე ქვია. მდიდრის სახელი არ არის ცნობილი. ესე ცხოვრობენ მოკლედ. მეტი არაფერი არ წერია ამაც. შემდეგ წერია, რომ გარდაიცვალა ლაზარე. დიახ, და ანგელოზებმა წაიყვანეს აბრაამის წიაღში. აბრაამის წიაღად სახელდებულია სასუფეველი, მარადიული სიხარული, სადაც არ არის არც მწუხარება, არც ტკივილი, არც ცრემლი, არამედ მხოლოდ მარადიული სიხარული. წერია, რომ მოკვდა მდიდარიც და დამარხეს და ჯოჯოხეთში გაახილა თვალები და იწვის ცეცხლის ალით და დაიხედავს და დაინახავს აბრაამის წიაღში აი ამ გლახაკ ლაზარეს და ევედრება მამამთავარ აბრაამს, რომ ცეცხლის ალით ვიტანჯებიო და ლაზარე იქნებ გამოგზავნო, რომ თითით ჩაასწელოს წყალში და ენაზე დამადოსო, რომ გამიგრილოს ენა. იმიტომ რომ აქ ცეცხლის ალით ვიტანჯებიო. ნახეთ, აი ამ კაცს, რომელსაც სიცოცხლეში არაფერი არ აკლდა, არც სასმელი და არც საჭმელი და არც გართობა და არც კეიფი, ენატრება, რომ ერთი წეთი წყალიც კი მაინც ჰქონდეს და ისიც არ აქვს. და მამამთავარმა აბრაამმა უთხრა, რომ შვილო, გაიხსენეო, რომ შენ ცხოვრებაში უკვე მიიღეო ყველაფერი სიკეთეო. მოცადე მოვა შენამდე, კარგი? არ დაიწყო. მოვა და მიიღე შენ ყველაფერი სიკეთეო და ამიტომ შენ მან დიტანჯებიო. ლაზარემ კი ცოცხალში მარტო სიბოროტე მიიღო, მარტო მოსათმენი ჰქონდა, ჭირი ჰქონდა, განსაცდელები, შიმშილი. მან მოითმინაო და ამიტომ ეს ახლა განსვენებულია. აქ სადაც ცხოვრობენ ბავშვები, ეს წუთისოფელი, სადაც ჩვენ ცხოვრობ, ნახე წუთისოფელი დაარქვა ქართველმა კაცმა. რატო ქვია წუთისოფელი, იცით? წუთიერია, მარადიული კი არ არის, წუთიერია, უცბად გაიფრენს. აი თქვა რომ ნახოთ 90 წლის კაცი, 100 წლის კაცი რომ ნახოთ და რომ შეეკითხოთ, აბა რა სიტყვი შენ გამვლით ცხოვრებაზე, იცი რას გეტყვის? გეგონება გუშინდელი დღესავით ჩაიარა მთელმა 90-მა წელმა. ისე უცბად გაიფრენს. ჩვენ გონია რომ როდის გავხდებით ახლა 90 წლისა და 90-ის რო გახდებით და ღმერთმა კიდევ უფრო დიდი ხნისები მოგყაროთ. გამოიხედა უკან და დაინახა რომ რა სწრაფად გაფრენილა წლები. ამიტომაც წუთისოფელი დაარქვა. წუთისოფელში აი ესენი როგორ ცხოვრობდნენ. ეს მუდამ აძღარი იყო და კარგად შემოსილი, ლაზარე კიდევ გლახაკი, მშიერი. დამთავრდა ორივესთვის მიწიერი ცხოვრება და დაიწყო მარადიული ცხოვრება, რომელიც არასოდეს არ დამთავრდება. აქ მიწაზე მთავრდება ეს ცხოვრება. აი მარადიული ცხოვრება არასოდეს არ მთავრდება. და აი ამ გლახაკმა ლაზარემ შეძლო, რომ მოეპოვებინა იმ მარადიულ ცხოვრებაში დაუსრულებელი სიხარული, მაგრამ ამ დიდარმა ვერ მოიპოვა ეს. ეხა ნახეთ რა ხდება. ერთიც და მეორეც დიდი გამოცდის წინაშე დადგნენ. ორივე დადგა გამოცდის წინაშე. აი თქვა რომ გკითხოთ კაცმა, რა სიტყვით? რატო დადგნენ ორივე გამოცდის წინაშე? რა იყო ერთის გამოცდა და რა იყო მეორეს? აბა რა სიტყვა? და აი როგორ უნდა ჩაებარებინ? დაუშვეთ, აი ამ დიდა შეეძლო რომ სული გადაერჩინა? არა, არ შეეძლო. ანუ სიმდიდრე თავისთავად დამღუპელია? დამღუპელია და სიღარიბე თავისთავად მაცხოვნებელია. აი თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი დავასკვნათ ასეთი რამე ლოგიკურად, რომ ყველა ღარიბი ადამიანი ცხონდება, შეგვიძლია ამის თქმა? არ შეგვიძლია. შეგვიძლია იმის თქმა, რომ ყველა მდიდარი ადამიანი დაიღუპება, წარწმდება, ანუ ჯოჯოხეთში მოხდება? ანუ ვერც ერთზე ვერ ვთქვი და ვერც მეორეზე. ნახეთ, არც თავისთავად სიმდიდრეა დამღუპელი, არც თავისთავად სიღარიბე მაცხოვნებელი. და ახლა ნახეთ რა ხდება. ეს დიდარი კაცი დადგა იმ გამოცდის წინაშე, რომ ღმერთმა რომ მიანიჭა ეს სიმდიდრე. როგორ გამოიყენებდა მას? აი ამ სიმდიდრეს როგორ გამოიყენებდა? შენ შეიძლება სიმდიდრე მოგეცეს, მაგრამ ეს კი არ დაგღუპავს.
არამედ სიმდიდრისადმი არასწორი დამოკიდებულება. შენ თუ იფიქრებ, აი რა ქვია შენ სახელი ვაშკაც? ლაზარე. შენ თუ იფიქრებ, რომ ეს სიმდიდრე მე რაც ღმერთმა მომცა, ეს მარტო ჩემია, მარტო ჩემს თავს უნდა მოახმარო, მარტო ჩემს ოჯახს მოახმარო, ეგ იცოდეთ, რომ დაღუპვის გზა არის. მაგრამ შენ თუ იფიქრებ, რომ ჩემს ოჯახსაც მოახმარო და იქნებ კიდე ვიღაც გაჭირებული როა, მეზობელი რომ ყავს უჭირს, ვიღაცა იქ ქალაქში რომ გავიდე რომ უჭირს, იქნებ იმათვისაც მე მომცა ღმერთმა. აი შენ თუ ასე იფიქრებ და სხვებსაც გაუნაწილებ, ეს სიმდიდრე შენთვის დაღუპველი არ იქნება. შენ უკვე გამოცდას ჩააბარებ ამით, გესმით? ან როგორ გამოიყენებ შენ სიმდიდრეს? და მეორე მხრივ, ეს ღარიბი კაცი, რომელი გამოცდის წინაშე დადგა, იცით? ხა, სიღარიბე, ნახეთ სოლომონ რო ამბობს, რომ არ ვიქურდო და ჩემი ღვთის სახელს არ შევცოდო. ხო შეიძლება ამ ღარიბ კაცს სადღაც მოეპარა რაღაც, ვიღაცისთვის წაერთმია, ხო დადგა ამ გამოცდის წინაშე? შიოდა, მაგრამ მაინც არ იპარავდა. შიოდა, მაგრამ მაინც არავის ატყუებდა იმის გამო, რომ საკვები მოეპოვებინა, არავის ძარცვავდა. და ეს ღირსება შეინარჩუნა, გესმით რა შეასახა? ანუ მოითმინა მან თავისი სიღარიბე. ამან ამითი ჩააბარა ეს გამოცდა. ამ გლახაკ კაცს რო დაეწყო წუწუნი, ღმერთის გმობა, ამ მდიდარი კაცის განკითხვა, რატო არ მაძლევს ეს კაცი თვითონ? ხო შეიძლება ახლა რომ დაფიქრდეთ რა, მეზობელი რო ყავდეს ეგეთი, რომ ყოველდღე გემრიელად პურჩამდეს და შენ მშიერი იძინებდა, ხო იფიქრებ, რომ ეგ დალოცული ერთი პური მაინც გამოეტანაო, რაღაცა ჩემთვისაც გადმოეგდო, ხო იფიქრებ? ამ გლახაკ ლაზარეს ენატრებოდა რვაკე და ნამცეცები გადმოვარდნილიყო სუფრიდან და იმითი გამოკვებილიყო. მაგრამ ეგეთ რამეს გულშიც კი არ ამბობდა ეს ლაზარე. არც არავის პარავდა და ზურგძელად ითმენდა. ღმერთის იმედად ითმენდა. გესმით რა შეესაბამება? თორე ეს ლაზარე რო ყოფილიყო ისეთი კაცი, რომ ღმერთის გმობა დაეწყო, ამ დიდრის განკითხვა დაეწყო, რაღაცა უღირსი საქციელები მოემოქმედებინა, უზდელურად მოქცეულიყო, კი არ ცხონდებოდა. არამედო მათ მოითმინა. ორივე გამოცდის წინაშე დადგა და ორივე ჩააბარა. აბა რისი თქმა? ღმერთს ენდო. და ეს დიდარი თუ ენდო ღმერთს? მოდი ახლა მაშინ რაღაცა პატარა, აბა შენ რისი თქმა? მაშინ ის სიტყვა გაჩნდა. არაფერს არ აძლევ, აი. აი შენ გენაცო. მოდი ახლა ჩვენ დავასკვნათ ესეთი რაღაც, დასკვნა გავაკეთოთ. როგორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს ადამიანს სიმდიდრის მიმართ? ვის შეუძლია რო თქვას? აბა დაჩი შენ რას? ღარიბი ადამიანი თუ დაიღო, მისცემს. ღარიბი თუ დაინახა, გაუნაწილოს ფულს მისცემსა? და ამ ადამიანს არ უნდა დაენანოს. აბა ზომიერი უნდა იყოს. აბა შენ რას იტყვი? ლაზარ არ უნდა იხარო. ვებსაც უნდა მისცეს. აბა გაბრიელ შენ რას? ფილი უნდა იყოს. შენ გენაცვალ. აბა შენ რას იტყვი? აი ვაშკაც ხელს რო მე პოსტეტი და ყველაფერი უნდა მისცეს. ყველაფერი კი ბატონო, აბა ციცი შენ რას ამბობ? მე მასაუბრე რომ არ უნდა ებანას, რომ ეს სიმდიდრე მხოლოდ და მხოლოდ მისთვის. მხოლოდ მისი, აბარა. და ყველა ადამიანებს ოჯახის თვის. ადამიანებს არ უნდა დაენანოს. არ უნდა დაენანოს, მარტო თავისად არ უნდა ჩათვალოს. ლაზარე, შენ გინდო და ღმერთის წამდეს, გიო? უნდა გაუყოს. კი ბატონო, აბა შენ რას? არ უნდა დაავიწყდეს. კი ბატონო. მეორე, რა შეგვიძლია ჩვენ თქვათ სიღარიბეზე? როგორი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს ადამიანს? აბა გიო. არ უნდა? არ უნდა მოიპაროს. აბა და მას სიღარიბით ის ან მაგალითად ანერტიში უნდა მოუტეხო ღარიბს და იმან უნდა მოუტე. აი დავუშვათ თუ ღარიბი ადამიანი რა უნდა გააკეთოს? თუ შემოგახსოვთ ხო და თუ შემოგახსოვთ უნდა მისცე. უნდა მისცე. კი ბატონო, აბა შენ რას? და მას გულით უნდა მისცე.
ბურკეთილი უნდა იყოს. ბურკეთილი უნდა იყოს და ხარიბმა რა უნდა ქნა? სურძელი. და მას რას ნიშნავს სურძელი? ინჯილოა. რა ვასის სურ? დაუშვა ინჯილოა. მაინც რა. აი მოდი ასე. აი როცა ვაიქცა სკოლაზე. დიახ. სკოლაში ხარ ჩემს ნომერს და ფეშო სულოზერია და ნაკაიული არ მომინდა შეიძლება არ შეიძლება სულ თავიზე პატარას არ შეტავს აბა სულ გრძელი ანუ მიუხედავად იმისა რომ და აეღო ხარო არა ისე არ უნდა გავაკეთო მაშინ მე ბოროტ გამოვალ და დათმინდა ესე საქმე. ხო, მოითმინა. კი ბატონო, აბა შენ ეს კიდე ესე არ მომწეული. ყოველ მაგალითად მის ესე და კიდე უნდა ეტყო ერთ მომენტს და კიდე ერთი. ხო, ანუ რაც ქონდა იმას ითმენდი ეს მითაი რასე. ლაზარეს ღირსება რაშია ნახეთ. არაფერი არ ქონდა, მაგრამ ითმენდი. აი მე ძალიან მიყვარს იოსებ ნონეშვილის ერთი პატარა კუპლეტი და თქვენც მინდა რომ გითხრათ. ასეთ რამეს ამბობს. ეცადნენ და ვერ გამხადეს ბოროტი. ეცადნენ და ვერ გამხადეს ფლიდი. წუთი სოფელს კაცად შერჩე ბოლომდე, თურმე ესეც გმირობაა დიდი. აი ეს ლაზარე შერჩა თუ არა ბოლომდე, აი ესეთ ღირსეულ კაცად. თუ რამე უღირსება ჩაიდი. აი როგორ თავის ცხოვრებაში მასუნსაც არ ჩაიდინა კი ბატონო აბა შენ მას მაგის წამ და ის ეგო მონადირე ხო მონადირე არ არის მდიდარი კაცი არ ვიცით მონადირეა ეთევზეა მეფეა ხო არ ვიცით მდიდარი კაცი კი ბატონო კარგი ეხლა მოდი ჩვენ თავზე ვთქვათ ჩვენ რა შემთხვევაში მივემსგავსები ჯერ მოდი ეს ვთქვათ რომელს ჯობია მიემსგავსოთ იმ დიდარს თუ იმ გლახაკ ლაზარს? ლაზარს. აი როდის მიემსგავსები ჩვენ ლაზარს? მოწოდე რომ ვაკეთებ ისო გავხდე. ხარ გადავა. რა 40-ისა? არა 80-ში. აი არ არის ნობელი. აბა როდის მიემსგავსოთ? აი რა შემთხვევაში მიემსგავსოთ? როდესაც ცუდ საქციელზე ვიტყვით უარს, რომ არა ეს არ უნდა ჩავდე. როდესაც ცუდ საქციელზე უარს ვიტყვით, აბა? რომ ეს გატეხავს არ ვთქვა, რომ როცა რამის გატეხა უნდა აღიარო შენ. უნდა აღიარო შენ. აბა კიდე როდის მე როცა მოითმენ. როც მაგალითად, მოდი ახლა ესეთ, მოდი ჩვენ მაგალითად ჩვენ მეგობრებთან ტელევიზორი გავთახეთ და მე ვახსენე არო აღარ. ნუ შემთხარი არ ვიყავიო? არა, ეგრე არ უნდა. აგრე არ უნდა. აი მოდი ჩვენ ჩვენი ცხოვრებიდან მოვიყვანოთ მაგალითი. დაუშვათ, შენ დაინახე, რომ მეზობელს აქვს რაღაც კარგი სათამაშო, შენ არ გაქვს. შენ თუ იტყვი, რომ რა უყოთ, აბა იყოს უფალო ნება შენი, რადგან არ მაქვს, ეთყობა ესეა საჭირო. აი ამას ხო არ ქონდა ის, რაც ამ დიდარს ქონდა. და თქვა, რომ იყოს უფალო ნება შენი, რადგან არ მაქვს, მოვითმე. შენ თუ ეგრე იტყვი, მიემსგავსები ლაზარს. არ უყურებდი ხო და მით უფრო არ მოგინდებოდა მართალია. ან მაგალითად ვიღაცას რაღაც ისეთი აქვს, აი საკვები აქვს. შენ თუ იტყვი, რადგან მე არ მაქვს, იყოს უფალო ნება შენი, მე მოვითმენ უნდაგისობას. აი მაშინ მიემსგავსებოდი ლაზარეს. აი დიდარს რა შემთხვევაში მიემსგავსება ადამიანს? აბა გიორგი. თუ მას საკვებს მას გასაგაუნათ. თუ არ გაუნათლებ, აბა დაჩი. ვიღაცას აქვს საჭმელი რა და ღარიბი აქვს და გამოარჩო და შენ შეჭამე მაგის მაგზე. შენ შეჭამე მაგის მაგაბა? შენ ვჭამდა ხალხი გასით და ძალიან მომიხარდა. მარტო შენ ვჭამ. მარტო შენ მაგაბა. მარტო შენ, აი გემრიელი რაღაც როგორ და რო წაფავ და მარტო რო შეჭამ. ციფს რაღაც ბევრი და რომ არა. ო, აბა წარმოი. აბა შენ რა სიტყვა? როცა ხარბი იქნები, შენ რა სიტყვა? როცა შეიძლება რაღაც აღდგა. აი, ბევრი კონფეტები რო გაგდო, სხვა რო არ უნაწილებ. მარტო შენ. შენ მისცემდი. ერთხელ მოხუცილება იყო იმ მაღაზიაში. და ერთი ციტი მოვიდა და რაღაც და რაღაც
Aho hayır hak ettiğini bakış bak. Çocukken. Onları yeni mi gitsin? Her gün. Memek ne gidi? O da. Bir saat. Ha, saat kaybı bir şey. O da ben ilk pul saatliyle yukarı. Oo, ev zaliyen kargı saatliyle. Ay ne kadar? Eka o diyorsun. Kaç suratı ne kadar? Şek edin. Ay esariz başvabı iz didarik aç. Nakhet çeçk şirogor içmiş. Esariz siz glahaki lazare. Nakhet. Es uke mara diyor sikharusi. Ami sikharus. Ara feriya şeyhem. Ay çö neha rogor avar. Şeyle ba dres rağat gihar odes. Magram khal şeyle ba rağat samtsukharo moxtes. Ay dres mogitanes. Kargi lamazi satamasho. Khal vizat samtekhi dadga gagitekh. Çemtkhovit. Borot ara, meyci rastvam, bu. Dres ko giharu da esa tamasho. Khol gat dagara, droebiti e qolapi. Zeg isev sheileba sikharuli iqos. Am tsuti sofiashi sikharuli da mtsukhareba ertmanet tsulis. Rotsa ragatsa giharia, sul sikharuli ki ar ikneba. Momovashi sheileb tsukhareba movides, amistis zatunda iqo. Rotsa ragatsa dagamtsukhrebs. Uyumdobashi ki ar unda iqo, unda dafikse imaze ro sikharuli kide mova da kide gekneba. Am tsuti sofeshi itsleba. Magram ai rodisats adamiani khtis tsinashe tsardgeba da ikneba ikan maradiuli sikharuli an maradiuli mtsukhareba, ik araferi agar sheitsleba. Es mitrashe. Unda aqeno bara. Na bara. Modi ekhla. Мама учанодан კიდე ერთი სიტყვა დავწერო. რაღაცა შევმატო დღევანდელ დღეს, კარგი? რაღაც ვერ არის ხასიათზე ეს პრომა. Мере როგორ იქნება? როგორ გესმით ეს სიტყვა? როგორ გესმით ეს სიტყვა? მე ერთი რამ მინდა გთხოვოთ მშობლებს. თქვენ ახლა იცნობთ ერთმანეთის მშობლებს თუ არის? ამ ბავშვების მშობლებს. რაღაც ჯგუფი რო გააკეთოთ. მაგ ხო რაღაც ჩანაწერიც კეთდება და რაღაცა პატარ-პატარა ისინი შეიძლება იქაც დავდო რო კიდე ხელმეორედ ისე სრულ ექნება ნახოს. რაღაც ამითი კიდე უფრო რაღაცა უფრო მეტად იმას იზამს რა და მაგიტო ამბობ. Bu şekilde zaten. Her an çocuğa da verga var ki tepimi toru var uçsa, sen başka bir şovle bir ara mıydı? Ben tuhisit kağıt etet, met tamam etet, alat saat eret, işte tiro kavu got, çok şeyin iş gufiyada, çok arga tikne. Ama madı, naho trogor gözmü sekhle estet var. Mami tavan, çen thana nadebni çen, vis tkhot hamas. Raz tkhot. Ama ara magnitevas. Ne var? Tananadebni. Tananadebi არის ბავშვობა, ეს ზოქართული სიტყვა ნიშნავს ვალს. Anu გვაპატია ჩვენი ვალები, რომელ ვალზე ელაპარაკი? Რა ვალი აქვს ადამიანს ღმერთთან? ცოდის ანუ ცოდვები. Anu გვაპატია უფალი ჩვენი ცოდვები. ვითარცა ჩვენ მიუტევებს თანამდებთა მათ ჩვენთან, როგორც ჩვენ ვაპატიებთ ჩვენს მოვალეებს, ჩვენთან ვის რა ვალი აქვს? აი ვინმე რამეს გაწყენინებს დაუშვათ, სულდათ რომ მოგექცევა.
შენ რო დაგიშავებს რამე, შენ რო მოგატყუებს, შენ რო რაღაცა თუ რაღაც უხამს სიტყვას გეტყვის. აბა რა სიტყვა? მას. აი როგორ გესმით ეს სიტყვები? მოდი ამაზე ვილაპარაკოთ. მოგვიტევენ ჩვენ? როგორ? არა, მოდი ჯერ ამ საკითხს. აბა? მაგალითად აი შენ მიეს და და აი ნახე როგორი ამბავია. იყო ბავშვობა ერთი მეფე. მოდი. აი წარმოიდგინეთ რომ ეს არის ერთი მეფე. მოდი თან მეფე დავხატო, თან რამდენადაც მივამკვანე დავხატო. აჰა, ეს თვითონ გვირგვინია. აჰა. ცოტა ეს მომასწავლე ვერ არის, კაი ხასიათზე, თორე უფრო კაი მეფე გამოვიდოდ. მას. ეს არის მეფე ბავშვი. მეორე ნახევარი არა ვარ. ბავშვებო, ეხლა წარმოიდგინეთ ესეთი რაღაც. ეს არის მეფე და მოდი ესენი დაუშვათ არიან ადამიანები, ამისი მსახურები. ესენი არიან ამისი მსახურები. მეფემ გადაწყვიტა, რომ თავის მსახურებთან ანგარიში გაესწორებინა და ამათ ვალი აქვს მეფის ყველას. მიუყვანეს ერთი მსახური, რომელსაც 10000 ტალანტი ემართა. 10000. მიუყვანეს და რადგან არ ქონდა ამას რომ გადაეხადათ მეფისთვის. მეფემ თქვა რომ წაიყვანეთ ეგ და საპყრობილეში ჩააგდეთ თუ გაყიდეთ მაგისი ცოლშვილიც ეგეთ და გადაიხადოს. შეწუხდა ეს კაცი. ჩაუვარდა მეფეს მუხლებში, მუხლებზე დაეცა. ევედრება რომ მეფეო სულგძელი იყავი ჩემზეო და ყველაფერს გადაგიხდი. ანუ მადროვეო, დრო მომეციო და ყველაფერს გადაგიხდი. მეფე მოწყალე კაცია და უთხრა რომ გაუშვით, განამარტო დრო მიეცით კი არაო, საერთოდ გაუშვით, აღარ მინდა აღარც მაგისი 10000. წამოვიდა ეს კაცი და ნახა თავისი თანამოძმე, თავისივე ნაირი მსახური ამ მეფის, რომელსაც ამის ემართა 100 დინარი. ეს 10000 ტალანტი გაცილებით ბევრია ვიდრე 100 დინარი. ამან დაიჭირა ყეში წდა და უთხრა რომ მომეციო ჩემი 100 დინარი. და ეს კაცი თავის თანამოძმეს იგივენაირად ევედრება როგორც ეს ევედრებოდა მეფეს, რომ სულგძელი იყავი ჩემზე და ყველაფერს გადაგიხდი. მაგრამ ამ ნაპატიებმა კაცმა, ვისაც აპატიეს, არ მოუსმინა თავის მოყვას და წაიყვანა და საპყრობილეში ჩააგდები. წარმოედგინეთ, არადა როგორი მადლიერი უნდა ყოფილიყო კაცი, არა რომელსაც 10000 ტალანტი აპატიეს, გადარჩა მისი ოჯახი გაყიდვას, ამ უბედურებას გადაურჩა და მოდის და დაინახავს თავის თანამოძმეს, თავის მოყვას და იმას არ პატიობს იმ 100 დინარს და წაიყვანეთ და საპყრობილეში ჩააგდეთ. ეს რო სხვებმა დაინახეს მათმა ამხანაგებმა, შეწუხდნენ და მეფესთან მივიდნენ და უთხრეს რომ მეფეო, შენ რო იმ ადამიანს ასე და ასე აპატიო, ის წავიდა და ასე სასტიკად მოექცა თავის მოყვას. მეფემ დაიბარა ეს უმოწყალო მევალე, ამას უმოწყალო მევალე ჰქვია, რომელმაც არ შეიწყალა თავისი მოყვას. დაიბარა მეფემ და უთხრა რომ შენ რომ თხოვდიო, ხო გაპატიე მეო. განაშენ არ უნდა გეპატიებინა შენი მოყვასისთვისო? ამიტომაც აიყვანეთ ეს და ჩააგდეთ საპყრობილეში, სანამ ბოლომდე არ გადაიხდის აი ამ 10000. ასე მოუვა ყველასო, მერე უფალი ამბობს, ვინც თავის მოყვას მთელი გულით არ პატიობს შეცოდებებს. ეხლა მოდი ეს იგავია და შინაარსი რა არის? თქვენი აზრით მეფეში ვინი გულისხმება? მეფეში ღმერთი იგულისხმება. აი ამ მის მსახურებში ვინი გულისხმებია? ადამიანები. თითოეულ ადამიანს მეფის მიმართ, ანუ ღვთის მიმართ უამრავი ცოდვა აქვს. ყოველდღიურად ცოდავს. ადამიანი ნანობს და ღმერთით პატიობს.
მაგრამ ადამიანი თუ თავის თანამოძმეს არ აპატიებს იმ ციერე შეცოდებებს, რაც ერთმანეთის მიმართ ჩვენ შეიძლება გქონდეს, მაშინ ღმერთიც უკვე არ პატიობს ამ ადამიანს, აი ესეთ გასასტიკებული გულის ადამიანს, გესმით? ამიტომ აი მამოიცვენოში რომ ამბობთ, უფასრო ვედრებით, რომ ჩვენ ისე გვაპატიეთ ჩვენი ცოდები, როგორც ჩვენ ვაპატიებთ ჩვენს მოყვას, ეს რას გვავალებს, როგორ უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს? როგორ უნდა ვაპატიოთ? როგორც გვინდა რომ ღმერთმა გვაპატიოს, ხო მართალია? როგორც ღმერთმა გვაპატია და როგორც კიდე გვინდა რომ გვაპატიოს. მაგნეთის უნდა ეპატებიე. მეფემ აპატია, მაგრამ ამათ ერთმანეთს არ აპატიეს. ერთმა არ აპატია მეორს. აი მაგალითად შენ რო რაღაცა დაგისაოს ნანიკო, ხო ნანიკო, ხო სწორად მახსოვს და მე და შენ ხო ღმერთი გვპატიოს ჩვენ ცოდებს და მე და შენ რო ნანიკომ რაღაც დაგვიშავოს და ჩვენ თუ ნანიკოს არ ვაპატიებთ, მაშინ ჩვენ ღმერთს რას ვეუბნებით, რომ როგორც ნანიკოს ვაპატიებთ ჩვენო, შენც ისე გვაპატიო და ჩვენ თუ არ ვაპატიებთ, რა გამოვა? მაშინ არც ჩვენ არ გვაპატიება, ხო მართალია? ამიტომ თუ გინდა რომ შენ გაპატიო, შენ უნდა აპატიო ჯერ. რაღაცას რო დაგიშავებს, სამაგიერო კი არ უნდა გადაიხადო, შური კი არ უნდა იძიო, არამედ უნდა აპატიო, უნდა შეუნდო. აი როგორც შენ გინდა რომ სხვა მოგექცეს, გახსოვთ იქ რომ ამბობდი წინა პირველ შეხვედრაზე, როგორც შენ გინდა რომ მოგექცეს ადამიანი, ისე შენ უნდა მოექცე მას.